ამოცანა 1/11-ის პირველი. ჩხილებში 13.1/4-ს მინუს 10.5/6 გაყოფილი 2/13-ზე დაიხურა ჩხილი გამრავლებული 1/1/13-ზე. პირველ რიგში, რადგან გაყოფა არის, ყველა რიცხვი გადავაქციოთ, ყველა შერეული რიცხვი გადავაქციოთ წილადად. 13.1/4 რო წილადად გადავაქციოთ, მთელი ნაწილი უნდა გავამრავლოთ ნიშნულზე და დავუმატოთ მრიცხველი, ანუ 13/4 პლუს 1/4 უცვლელი დავწოვოთ. გამოკლებული 10.5/6-ის მაგივრად 10 × 6 + 5/6, ანუ მთელი ნაწილი გავამრავლოთ ნიშნულზე და დამატებული მრიცხველი. გაყოფილი 2/13-ის მაგივრად გამრავლებული 2/13-ის შებრუნებულზე, ანუ 3/2-ზე. გამრავლებული 1/1/13-ის მაგივრად წილადად რო გადავაქციოთ არის 4/13. უდრის 13/4 პლუს 1 არის 53, 10/6 პლუს 5 არის 65. პირველი უნდა შევასრულოთ ჩხილებში მოთავსებული მოქმედება და ჩხილებში მოთავსებულ მოქმედებაში უნდა შევასრულოთ გამრავლება, ანუ 65/6 გავამრავლოთ 3/2-ზე. აქ შეგვიძლია გამრავლების დროს ჯვარი დინად შევკვეცოთ, 65 და 2 არ იკვეცება, 3 და 6 შევკვეცოთ 3-ზე. 6 გაყოფილი 3-ზე არის 2, 3 გაყოფილი 3-ზე არის 1. დანარჩენი ყველაფერი უცვლელად დავტოვოთ. უდრის 65 ჯერ 1 არის 65, 2 ჯერ 2 არის 4. მივიღეთ ფრჩხილებში 53/4-ს მინუს 65/4 გამრავლებული 4/13-ზე. ნიშნულები ტოლი აქვს, შეგვიძლია მრიცხველებს გამოვაკლოთ ერთმანეთი. ხედავთ აქ, რომ მაკლები უფრო დიდია ვიდრე საკლები, ამიტომ პასუხი იქნება უარყოფითი. უარყოფითი. ამისთვის მაინც დიდს უნდა გამოვაკლოთ პატარა, ანუ 65-ს უნდა გამოვაკლოთ 53, უბრალოდ წინ უნდა დავწეროთ უარყოფითი ნიშანი. 65 - 53 არის 12, მივიღეთ -12/4 გამრავლებული 4/13-ზე. გამრავლების დროს ჯვარი დინად ისევ შევკვეცოთ, 4 და 4 4-ზე შევკვეცოთ და დავწეროთ ერთიანები, ოთხიანების მაგივრად 12 და 3 3-ზე შევკვეცოთ, 12 რო გავყოთ 3-ზე არის 4, 3 რო გავყოთ 3-ზე არის 1. მივიღეთ 4 ჯერ 1 შევარდებული 1-თან, რაც არის -4/1 და 4 რო გავყოთ 1-ზე არის 4 და წინ აქვს ნიშანი მინუსი. ანუ პასუხია -4. ამოცანა 1/11-ის მეორე ჩხილებში 1/3/7 პლუს 3/1/13 გაყოფილი 2/2/9-ზე დავხურეთ ჩხილი გამრავლებული 2/2/51-ზე. პირველ რიგში ყველა შერეული რიცხვი გადავაქციოთ წილადად. ანუ მთელი ნაწილი გავამრავლოთ ნიშნულზე და დავუმატოთ მრიცხველს. 1/3/7-ის მაგივრად 1 ჯერ 7 პლუს 3/7, 3/1/13-ის მაგივრად 3 ჯერ 3 პლუს 1/13, 2/2/9-ის მაგივრად 2 ჯერ 9 პლუს 2/9. გამრავლებული 2/2/41-ის მაგივრად 2 ჯერ 41 პლუს 2. რიცხვებში შევასრულოთ მოქმედებები. მივიღებთ 10/7 პლუს 10/13 გაყოფილი 29-ზე. ჩხილებში მოთავსებულ მოქმედებაში პირველი სრულდება გაყოფა, ანუ 10/13 უნდა გავყოთ 29-ზე. წილადი რო გავყოთ წილადზე, მოცემული წილადი უნდა გავამრავლოთ ამყოფის შებრუნებულზე. ანუ 10/13 გაყოფილი 29-ზე იგივეა რაც 10/13 გამრავლებული 9/20-ზე. დანარჩენები უცვლელად დავწოვოთ. გამრავლების დროს, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ჯვარი დინად შევკვეცოთ წილადი. 10 და 20 შეიკვეცება 10-ზე, 10 გავყოთ 10-ზე არის 1, 20 გავყოთ 10-ზე არის 2.
9 და 3 შეგვიძლია შევკვეცოთ 3-ზე, 3 გავყოთ 3-ზე არის 1, 9 გაყოფილი 3-ზე არის 3. მრიცხველები მრიცხველზე გადავამრავლოთ, ნიშნელი ნიშნელზე. მივიღებთ 1-ჯერ 3 არის 3, 1-ჯერ 2 არის 2. 10 მე-7-ს პლუს 3 მეორედი. უნდა შევკრიბოთ წილადები. წილადები რო შევკრიბოთ, უნდა გავაერთმნიშნელიანოთ 2-ის და 7-ის საერთო მნიშვნელი არის 14. 14 გავყოთ 7-ზე არის 2. მიღებული რიცხვი 2 უნდა გავამრავლოთ 10-ზე, ანუ რიცხველზე. 14 გავყოთ 2-ზე არის 7, 7 უნდა გავამრავლოთ 3-ზე, ანუ მეორე წილადის მრიცხველზე 10-ჯერ 2-ს პლუს 3-ჯერ 7 არის მრიცხველში. დანარჩენი უცვლელად გადავიწეროთ. მრიცხველში შევასრულოთ მოქმედებები. 10-ჯერ 2 არის 20, 3-ჯერ 7 21. 20 პლუს 21 არის 41, ანუ 41 მე-14 გავამრავლოთ 84 51-ზე. ჯვარედინად შეგვიძლია შევკვეცოთ 41 და 41-ზე რო შევკვეცოთ არის 1, 14 და 84 14-ზე რო შევკვეცოთ არის 6. ანუ მივიღეთ 6 მე-1, რაც არის 6-ის ტოლი. გამოცანა 1/11-ის მესამე ჭრილებში 5.2 გამრავლებული 1.4 მინუს 8.3 ახურო ჭრილი გაყოფილი 1.3-ზე. პირველ რიგში შეერეული რიცხვები გადავაქციოთ არაწესიერ წილადებად. ამისათვის წილადის მთელი ნაწილი უნდა გავამრავლოთ ნიშნელზე და დავუმატოთ მრიცხველი. ანუ 5.2 მაგივრად 5-ჯერ 3 პლუს 2 მე-13. 1.4 მაგივრად 1-ჯერ 5 პლუს 4 მე-5. 8.3 მაგივრად 8-ჯერ 5 პლუს 3 მე-5 გავყოთ 1.3 მაგივრად 1-ჯერ 10 პლუს 3 მე-10. წილადის მრიცხველებში შევასრულოთ მოქმედებები. 5-ჯერ 3 პლუს 2 არის 17, 1-ჯერ 5 პლუს 4 არის 9, 8-ჯერ 5 პლუს 3 არის 53, 1-ჯერ 10 პლუს 3 არის 13. ჭრილებში მოთავსებულ მოქმედებებში პირველი შევასრულოთ გამრავლება. გამრავლების დროს შეგვიძლია ჯვარედინად შევკვეცოთ. 17 და 5 არ იკვეცება, ამიტომ 3 და 9 შევკვეცოთ 3-ზე. 3 გავყოთ 3-ზე არის 1, 9 გავყოთ 3-ზე არის 3. დანარჩენი უცვლელად დავწეროთ. რიცხველი მრიცხველზე გავამრავლოთ ნიშნელი ნიშნელზე. 17-ჯერ 3 მივიღეთ 51, 1-ჯერ 5 5. 51 მე-5-ს გამოკლებული 53 მე-5. ახლა ტოლი ნიშნულობი აქვს, პირდაპირ 51-ს გამოვაკლოთ 53 არის 8 მე-5. უნდა გავამრავლოთ 10 მე-13-ზე. ჯვარედინად შეგვიძლია შევკვეცოთ 5 და 10 რო შევკვეცოთ 5-ზე არის 5-ის მაგივრად 1 და 10-ის მაგივრად 2, 8 და 13 არ იკვეცება, ამიტომ პირდაპირ 8-ჯერ 2 და 1-ჯერ 13 არის 16 მე-13. 16 მე-13 და მთელი რო გავუყოთ არის 1.3 მე-13, იმიტომ რომ 16 გაყოფილი 13-ზე არის განაყოფში 1 და ნაშთი 3. პასუხი არის 1.3 მე-13. გამოცანა 1/11-ის მე-4 ჭრილებში 2.1 პლუს 3.1 გაყოფილი -4.1 პლუს 3.1 პირველ რიგში შერეული რიცხვები გადავაქციოთ წილადად. ამისათვის მთელი ნაწილი უნდა გავამრავლოთ ნიშნელზე და დავუმატოთ მრიცხველი. 2.1 მაგივრად 2-ჯერ 3 პლუს 1 მე-13, 3.1 მაგივრად 3-ჯერ 2 პლუს 1 მე-2, -4.1 მაგივრად -4-ჯერ 6 პლუს 1 მე-6, 3.1 მაგივრად 3-ჯერ 7 პლუს 1 მე-7. მრიცხველებში შევასრულოთ მოქმედებები. 2-ჯერ 3 პლუს 1 არის 7, 3-ჯერ 2 პლუს 1 არის 7, 4-ჯერ 6 პლუს 1 არის 25, 3-ჯერ 7 პლუს 1 არის 22. ანუ 7 მე-3 პლუს 7 მე-2 გაყოფილი -25 მე-6 პლუს 22 მე-7.
პირველი ჭხილებში მოქმედებები შევასრულოთ ისევ, წილადების შეკრება გვაქვს, წილადების შეკრების დროს უნდა გავაერთმნიშვნელიანოთ, 3-ის და 2-ის საერთო მნიშვნელი არის 6, 6 გავყოთ 3-ზე არის 2, 2 უნდა გავუმრავლოთ წილადის მრეცხველზე, ანუ 7-ზე. 6 გავყოთ მეორე წილადის მნიშვნელზე, ანუ 2-ზე არის 3, 3 უნდა გავუმრავლოთ მეორე წილადის მრეცხველზე, ანუ 7-ზე. 7 ჯერ 3. აქ -25 მე-6-ს უნდა დავუმატოთ 22 მე-7. საერთო მნიშვნელი არის 42. 42 დაყოფილი 6 არის 7, 7 უნდა გავუმრავლოთ -25-ზე. დავუმატოთ ამას, 42 გაყოფილი 7-ზე არის 6, 6 უნდა გავუმრავლოთ მეორე წილადის მრეცხველზე, ანუ 22-ზე. შევასრულოთ მრეცხველში მოქმედებები. 7 ჯერ 2 არის 14, 7 ჯერ 3 არის 21. 25 ჯერ 7 არის 75 და წინ დავწეროთ ნიშანი მინუსი, 22 ჯერ 6 არის 132. შევასრულოთ მრეცხველში ისევ მოქმედებები. 14 პლუს 21 არის 35. უნდა გავყოთ -175-ს უნდა დავუმატოთ 172. რახან უარყოფითი რიცხვი უფრო დიდი არის, ამიტომ მაინც დიდს უნდა გამოვაკლოთ პატარა 175-ს უნდა გამოვაკლოთ 172 და ნიშანი უნდა დავწეროთ წინ მინუსი. 175-ს რო 132 გამოვაკლოთ არის 43, ანუ მივიღეთ 35 მე-6 გაყოფილი -53 52-ზე. წილადები რო გავყოთ ერთმანეთზე, გასაყოფი უცვლელი უნდა დავწოვოთ და გავამრავლოთ გამყოფის შებრუნებულზე. პირველ რიგში დადებით რიცხვს ყოფთ უარყოფითი რიცხვი, ამიტომ საერთო ნიშანი იქნება მინუსი და 35 მე-6-ს გავამრავლებთ 43-52-ის შებრუნებულზე, ანუ 42-53-ზე. წილადების გამრავლების დროს შეგვიძლია ჯვარედინად შევკვეცოთ, 35 და 53 არ იკვეცებება, ამიტომ 6 და 42 შევკვეცოთ 6-ზე, 6 გავყოთ 6-ზე არის 1, 42 გავყოთ 6-ზე არის 7. რიცხველში მივიღეთ 35 ჯერ 7, მნიშვნელში 1 ჯერ 53. ნიშანი გვაქვს, რა თქმა უნდა, მინუსი. 35 ჯერ 7 არის 245, შევარდებული 53-თან, ნიშანი მინუსი. აქედან გამოვყოთ მთელი ნაწილი, 245 რო გავყოთ 53-ს განაყოფი არის 5 და ნაშთი არის 30. ანუ პასუხი მივიღეთ -5.30 53.